საქართველოს საპარლამენტო არჩევნებამდე 4 თვეზე ნაკლები რჩება. ახალ საკანონმდებლო ორგანოს მოსახლეობა 2024 წლის 26 ოქტომბერს აირჩევს. 60 დღით ადრე კი პოლიტიკური პარტიები წინასაარჩევნო კამპანიას ოფიციალურად დაიწყებენ. რა საკითხები უნდა იყოს პრიორიტეტული მათ საარჩევნო პროგრამაში, ჩვენი გამოკითხვა. პირველ რიგში უნდა დადონ პროგრამა, რისი გამკეთებლები არიან და შემდეგ შეასრულებენ თუ არა იმ პროგრამას. პირველ რიგში 70 პენსიონერებს უნდა აუცილებლად მომატონ პენსია, იმიტომ რომ წამლების ფასები იგივე დარჩა და იმაზე ძვირიღით, როგორც ვიდრე ადრე. მაგის გარდა ბენზინის ფასი უნდა იყოს გაცილებით დაბალი, ძალიან მაღალია. კიდე უნდა შეიქმნას რამე კონტროლი, რაც დააკონტროლებს, რას აჭმევენ ხალხს, რა პროდუქცია შემოდის და რა ფასები არის საშინელი ფასები, ამ დროს საშინელი უხარისხობა. გაზრდაზე ხელფასები და აი დაბალი დონის ადამიანებს მიაქციონ ყურადღება, ეგ არის თავად. პენსიონერისთვის ნამდვილად კარგი იქნება პენსიის გაზრდა და გადასახადების შემცირება. სიმართლე უნდა დაგპირდნენ, ტყუილს უგვეტყვიან, რა მნიშვნელობა აქვს, რას დაგპირდებიან. საარჩევნო დაპირებები, რა თქმა უნდა, რეალური უნდა იყოს. ხალხი და ქვეყანა უნდა ერთმანეთში გააგიონ, ანუ ქვეყნის ხალხი სასიკეთოთ, რომელიც კარგი არის ხალხის ქვეყნის კი. ამაშიც კი ეკონომიკური საკითხებიც, მატერიალური მდგომარეობა, სოციალური საკითხებიც, ყველაფერი კომპლექსურია.